2014 წელს კახეთის საინფორმაციო ცენტრმა მიიღო ევროკავშირის პრიზი, როგორც ყველაზე ინფორმაციულმა ონლაინ მედია სააგენტომ. ეს აღიარება ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, არა მხოლოდ ჩვენთვის, არამედ მთელი ჩვენი გუნდისთვის, რამდენიმე მიზეზის გამო. ევროკავშირის პრიზი გვეხმარება და დაგვეხმარა ნდობის გაღრმავებაში, მკითხველთან და წყაროებთან ურთიერთობის უფრო მეტად აწყობაში. ამან ძალიან სერიოზულად შეუწყო ხელი თანამშრომლების მოტივაციის ამაღლებას და გაზრდას, როგორც დამწყები, ასევე უკვე რამდენიმე წლის განმავლობაში ვინც მუშაობენ იმ თანამშრომლებისაც. მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ თითოეული სტატიის, ვიდეომასალის, ახალი ამბის მომზადებისას უერთგულოთ ეთიკურ სტანდარტებს და ავწიოთ ეს დონე უფრო მეტად ზემოთ. გვავალდებულებს კიდეც ერთგვარად ევროკავშირის პრიზი ამას, იმიტომ რომ ამხელა მხარდაჭერა, რომელთაც არ არის განებირებული რეგიონული მედია, უნდა შენარჩუნება მოფრთხილება და გაზრდა უფრო მეტად. და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ზეგავლენა პოზიტიური კუთხით მოახდინა ამ აღიარებამ დონორებთან ურთიერთობაში. და ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც ხაზგასმით მინდა გამოვიყო, ევროკავშირის პრიზის მიღებამ ხელი შეუწყო კახეთის საინფორმაციო ცენტრის და თითოეული აქ დასაქმებული ჟურნალისტის დაცულობის გაზრდას. რას გულისხმობ? როდესაც ვამზადებთ კრიტიკულ სტატიას, სიღრმისეულ რეპორტაჟს, ჟურნალისტურ გამოძიებას რომელიმე კონკრეტული ჩინოვნიკის ან ორგანიზაციის საქმიანობასთან მიმართებაში, როდესაც ჩვენ ვამხელთ მათ ფაქტებით სხვადასხვა დარღვევებში, ყოველთვის ცდილობენ ისინი, რომ მოგვაყენონ შეურაცხყოფა. თქვან, რომ ჩვენ არ ვიცავთ ეთიკურ სტანდარტებს. ევროკავშირის აღიარება და კონკრეტულად ეს პრიზი ხელს გვიწყობს იმაში, რომ ასეთ შემთხვევებში ჩინოვნიკებისგან ვიყოთ უფრო მეტად დაცული, ვიდრე ვიყავით მანამდე. მინდა მივიმართოთ ჩემს კოლეგებს, აუცილებლად მიიღონ მონაწილეობა ამ მნიშვნელოვან კონკურსში და თითოეულ მათგანს ვუსურებ გამარჯვებას.